ჩანდაცვის სამინისტროს თან საპროტესტო აქცია გაიმართა, რომლის ფარგლებში ჩაზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლები არასამთავრობოებთან და პოლიტიკოსებთან ერთად ფსიქოტროპული სერვიზების დახურვას აპროტესტებდნენ. აქციის მონაწილეებისთვის აღნიშნულ საკითხზე ჩანდაცვის სამინისტროს მიერ გაკეთებული განცხადება მიუღებელია. 90 ადამიანი მძიმე ფსიქიკური პრობლემებით დარჩა მკურნალობისა და ზრუნვის გარეშე. ოჯახები არიან ძალიან მძიმე მდგომარეობაში, იმიტომ რომ არ მოხდება ამ ადამიანების მკურნალობა, ამჟამად არის შეჩერებული. არის დარჩენილი ორი ფსიქიატრიული გდანის და ქავთარაძის, რომელიც პაციენტებს ვერ იღებს, იმიტომ რომ გადაივსო. თუ თავად ვერ გააკონტროლეს ეფექტური მენეჯმენტი პროგრამის და ფინანსების, ეს არ უნდა დაბრალდეს და ეს, ასე ვთქვათ, არ უნდა იწუნიოს იმ ადამიანმა, ვისაც შეუწყდა ეს სერვისი. არავითარ შემთხვევაში არ მივიღებთ, რა თქმა უნდა, ამ განმარტებას. ჯანდაცვის სამინისტროში ფსიქიატრიული მიმართულება არის ერთ-ერთი ყველაზე უგუებელყოფილი ნაწილი, არადა განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ ის მცირე სახსრები, ბიუჯეტის არასაკმარისობა გადის ყველაზე დაუცველ ადამიანებზე.